მასონების ახალ გეგმებზე გაიგეთ? არა. დღეს არ ყოფილვარ. ნუცობიძელი გოგა არის? ნუცობიძეზე არ ყოფილვარ დღეს. აი ხა გოგა თუ ქვია ვიღაცას და ხო ერქმება ნუცობიძეზე, აი რა გინდოდა? არ არსებული სახელი გეთქვა ცოტა. არ არსებული სახელი რომ ეთქვა რა აზრი ექნებოდა შენ ჩემ? აი მელქისედეკიც ხო სახელია, მაგრამ ნუცობიძეზე ალბათ არ იქნება. სავარაუდოდ ეხლა ხო ამ საუკუნეში მელქისედეკს არავინ დაარქმევდა ბავშვს ალბათ. ხო? დონაცია იქნება მელქისედეკისგან აი ნახე. კალა გეიმინგ არხზე განხილვები არ დაგიბრუნებია, შუა რუსთაველზე ჩავიხდი. ეს ამბები რო ჩაივლის ბოზებში არ წავიდე. ეგ დონაცია იყო თუ შენი ისა აკნო? არა, დონაცია იყო გეფიცებით. ლეონარდო და ვინჩი, გურან და მე ჯერ უნდა ვღარ და მეს ესხება რა. მამა მია. აუ იმენა გიჟივით მინდა ერთი ბოლო 10 წუთი დამთქნარება და რაღაცნაირად ვერ იდები. ვიკავებ თავს, მაგრამ აი ახლა ვერ გავქაჩო, მალე მომიწევს. თავის ჩაყოფა უნდა შეჭი, მაგრამ კიდე პროპაგანდისტული მე. თავი ჩაყავე დაამთქნარე. ეგ რა ისეთ კალთაში რო ეჯექი ის ამოჭრეს. აა. შენი ბრალია რა, დაიწყებ ხოლმე. ამიდგება შენზე და რაღაცები რო დაილაპა. აი, მიეცი ახლა მასალა ყველას რა. გამოდგება ხოლმე ეგ და რაღაცები იმის ლაპა. აა არა, ნამდვილად ვერ დავაბრალებ ტატოს მაგას. ტატოზე მაგას ვერ დავიჯერებ ვერასდროს. შეიძლება ქონდა ამ თქმა. არა, იგზნობდა შე. ბარსელონაში რო შევედით ის შეტყობებულს აწოლებს და დაეტაკა, რომ გამორიცხულია, ანუ გამწარებული აცალკევებდა. ლოგინებს, ანუ ჩემ გარდა ეგ არავინ არ იყო ეხა, ანუ ხო შეიძლებოდა რაღაცა, ვიღაცაზე ეფიქრა, რომ იმან არ ეფიქროს რამეო და დამწარებული დაეტაკა იმენა გამწარ ვი რატო აერთებენ? რამდენი გავიდოდი და შემოვიდა შეტყობებული ხვდებოდა და აი მეთქი კაი დამშვიდი. მე ხა დავამუღამე შეჩი მე მეთქი რომ შენი პარტნიორიო თუ რაღაცა. მაგარი დაიზაფრა. აბა რა პონტია შე ჩემან. მე ჩათვალა რაღაცა იმ ჩემისა, მაგრამ აღარ ორი ტიპი ერთად იმაში ვჭერდებოდი. ძმაკაცობა აღარ არსებობს ძმაო? მე არ გამორიცხავს ეცემა ეხა ეგ რაღაცა. ძმაკაცობ თან რაღაცა. ლევან ჯანო ათუ არის. კაი გადასვლა. პაუზა. პაუზა ვიქო. ქელეხის ის არის კნოც ფულს რო იცავს. ლევან ჯანიაშვილი, დადო 10 ლარი. საუთემპტონზე რას ფიქრობთ? კოსტუმი უნდა გეცვას. რვეულში უნდა იწერო. აუ ბიჭო, ჩამიწერი დავიწყე უკვე. ჩამიწერეთ ის ისირისგან. ტატო არის იუთუბერების დამუსიო, ესეთი დანცია იყო. მარტო მე? რაო? რა არისო? ტატო არის იუთუბერების ნამუსი. ნამუსი? ნამუსი. მე სინდისი. ეხა ფული ჩარიცხეთ კიდე ჩემი სინდისეც იყოს შემდეგ იტო რა. აქ მე ამბობს ავტეხავ? შევარდნაძეა გარეცხილი. შევარდნაძე შეთესლილი იუთუბის. კაი გაგებით, კაი გაგებით. კაი გაგებით. ახ. თემო 10 ლარი. სპილო 10 ლარი. ქართველი ვარ წარმოშობით, ფილიპინელი ნცუბიძე ვცხოვრობ. სპილო. გეგსონ 8 ლარი. ცოტნესთან ქეიფი შეიძლება. 20 ლარი ღირს. 10 სადღეგრძელოიანი ქეიფი ღირს 20 ლარი, 20 სადღეგრძელოებიანი ქეიფი ღირს 50 ლარი, ეხლა როგორ გეგონათ რომ 30 ეღირებოდა პირიქით ფასდაკლება არის? არა, უფრო იმატებს პირიქით. და 50 დღეგრძელოიანი კეიფი ღირს 85. ანუ ლოგიკურად 80 უნდა ღირდეს თითქოს, მაგრამ 85, 5-ც ემატება. 5 ემატება მერე გუნდიშას, ტაქსის ფულია, იმიტომ რომ 50 დღეგრძელოიან კეიფზე 5-ლად გუნდიშა მოდის და ცოტნე მხრებზე, ცოტნეს იკიდებს მხრებზე და მიყავს სახლში. და ეგ 5 ლარი დამატებითი გუნდიშასი არის. აი ეგეთი სერვისი გვაქვს. შეგვიძლია სამწუხაროდ შემდეგი ამ კვირის პარასკევამდე დაკავებულია ყველა დღე და აი შაბათს ისვენებს უბრალოდ კვირასაც და ორ შაბათიდან შემდეგ ორ შაბათში შეგვიძლია ჩაგწეროთ. ცოტნე მართლა ბევრს სვამსო და ცოტნე იმდენ სვამს რომ ვიდეო წაგვიშალეს რომ ეს რო ადამიანმა გააკეთოსო რაღაცა მოუვაო. ანუ ცოტნე განგრძობითადაც ბევრს სვამს ესე დღიურად და ერთ დალევაზე რო დაჯდეს ადრე არ სვამდა მაგდენს და ეხლა მე გოუთობის ისა აი უძიროთ ენგიზ ადრე გავაკეთეთ სხვა ტიპზე და ეხლა ცოტნე არის ეგ.